მომდევნო კონკურსანტი ისევ ბავშვია. ქობულეთელი ნინე საყვარელი რქებით. გამარჯობათ, გამარჯობათ. პრაქტია. ლილე ცქიტიშვილი. ლილე, ულამაზესი სახელით. ლილე, ხო იცი რა არის ლილეო? ზეო. ლილე, ეს რქები რატომ გაგიკეთებია? აი, მომწონს. ისეთი ლამაზი გოგოა, რო აი ეს რქებიც კი უხდება თავზე, ისე მომწონს. რა სიმღერებს? ACDC Highway. აჰა, ნუ გასაგებია ყველაფერი. ახლა მივხვდით. ძალიან კარგი. მზადრო მიქნები დაიწყე. გელოდებით. კარგი გოგოა. You rock. მე ახლა ხვდები, რომ რქები გვეკონა, ეს არის X-ის ზედა ფეხები სინამდვილეში და ქვედები კიდევ უფრო გრძელი შიგარით. წლევანდელ სეზონზე რაღაცნაირად ბავშვების, ანუ ამასახში არის ძალიან დიდი პოტენციალი ალბათ ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან მაგრები არიან. ეთყობა თაობა მოდის ესე. ლილი არის ამ საუკეთესოებში ერთ-ერთი საუკეთესო. მე ასე ვფიქრობ. ნამდვილად ეგრე. გაცხავარია ერთი რაღაც არის, რომ აი შენ ამართლებ შენ სახელს, ნამდვილი მზე ხარ. ქიანი, მაგრამ თუმცა მაინც მზე. ეს სახელი როგორი სახელიც როგორი სტარული აქვს. ლილე. მზეს ნიშნავს სვანურად. ლილე. სვანურ უკის გეუბნები მაშინ მე. ზიურიკი ლილე. იმზეო ლილეო. ლილე, შენ ჩქაროსნული ტრასით მიდიხარ ჯოჯოხეთისკენ კი არა, პირდაპირ X ფაქტორის ფინალისკენ. შენ გაქვს 4 კი. მადლობ, ნაფანდი. ბრავო. 4 კი ჩქაროსნული ტრასით ფინალისკენ. ლილე, კიდევ ერთი აღმოჩენა ბავშვების კატეგორიაში. აი ეს მესმის. ზეო ლილეო. ლილე. დაჭირე გამოწერის გილაკს და მოისმინეთ ჩემი შეფასებები. იქამდე ვიდრე მათზე ყველა ალაპარაკდება.